Ah oui, 30. Tu veux dire? Qui? Juste à côté, mais le lot de sa carte de sable, tu as occupé ce trait à Vénéchne, j'ai mis d'argent, je suis aussi à l'époque de l'État, à Titzelidan. Tu as très souvent ça, c'est un trait à symbolisme de la culture, c'est relevant de l'autre, c'est relevant de l'autre espèce. Mais grâce à ça, tu as un gaouille, c'est un rachim de gomarou, c'est relevant de l'autre, à vous le bel et à l'estrom, gaouille, tu as un gargat gaouille, c'est un salem. Peuri მნიშვნელოვანი ფაქტი, რომელიც დგას ამ ფარს მიღმა, რომელიც ძალიან უსამართლოდ არის დავიწყებული. პირველ რიგში ის თუ რას წარმოადგენდა ის ქვეყანა, რომელიც გაანადგურა ამ საბჭოთა ოკუპაციამ, ამ რაღაც ბრძოლების და კონსტიტუციის მიღმა, მიღმა არავინ იცის რა წარმოადგენდა საქართველოს პირველი რესპუბლიკა და ამ გაუფენდა მეფე პრო, რომელიც სხვადასხვა ძალიან ბევრი სულეთ უცნობი ფოტოც არის შესული, ჩანს რომ საქართველოს იყო შემდგარი დემოკრატიული და დემოკრატიული ინსტიტუტების მქონე ევროპული სახელმწიფო, რომელიც იყო თქვათ აღიარებული ასეთად წამყვანი ევროპელი პოლიტიკოსების მიერ. მაგალითად 1919 წელს საპარლამენტო არჩევნების ფაქტი, სადაც ბოლშევიკებმა მხოლოდ 700 სიხმა მიიღეს. ანუ ბოლშევიკებს საქართველოში არანაირი საზოგადოებრივი მხარდაჭერა არასდროს არ ჰქონიათ. მაგალითად ის ფაქტი, რომ საქართველო იყო საერთაშორისო სამართლის აღიარებული სუბიექტი. მაგალითად ის ფაქტი, თუ როგორ ხედავდა იმ დროინდელი პოლიტიკური ელიტა სხვადასხვა უმცირესობების როლს სახელმწიფოს ისტორიაში. ეს ჩანს დამოუკიდებლობის დეკლარაციიდან, რომელსაც აწერს არაერთი და არაერთი უმცირესობების, ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენელი ხელს. ეს ჩანს მაგალითად ბათუმის გადმოცემიდან საქართველოსთვის, სადაც არის ბრიგად ბრიტანეთის მიერ, სადაც არის საინტერესო პლაკატი გაუმარჯოს გაერთიანებულ საქრისტიანო და სამუსლიმანო საქართველოს. ასევე ძალიან საინტერესო ფაქტების ერთობლიობა უკავშირდება თვითონ 1921 წლის რუსეთ-საქართველოს ომს. სამწუხაროდ ჩვენს კოლექტიურ მეხსიერებაში არის მხოლოდ იუნკრების ეპიზოდი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, მაგრამ არავის ახსოვს, რომ ეს იყო სრულმასშტაბიანი ომი მთელ ტერიტორიაზე. ბრძოლები იყო გაგრაში, ყაზბეგში, ხაშურში, გორში და ასე შემდეგ. ამ ბრძოლების უკაც არის მოცემული. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, თუ რა მოვიდა ჩვენს განათლებულ და პატრიოტულად განწყობილ სამღვდელოებას, განადგურდა ეს სამღვდელოება, რა მოვიდა ჩვენს ნამდვილ ევროპულ ინტელიგენციას და რომ საბჭოთა ოკუპაციამ ამ ინტელიგენციის ნაცვლად შექმნა ყალბი საოკუპაციო რეჟიმთან შეზრდილი ინტელიგენცია, რომლის ნარჩენები დღესაც ცდილობენ ხელი შეუშალონ საქართველოს თავისუფლების იდეას. და რაც მთავარია ჩემი აზრით, ძალიან მნიშვნელოვანი დღეს, რომ ამ ყველაფრის ინიციატორი, საქართველოს დაპყრობის ინიციატორი იყო პირადად იოსებ სტალინი, საქართველოს თავისუფლების იდეის ჩახშობის ინიციატორი იყო სტალინი. და მე იმედი მაქვს, რომ ნახველი გააკეთებს ერთ მარტივ დასკვნას, რომ მაშინაც 21 წელს, თუნდაც 2008 წელს თუ 92 წელს და დღეს კიევში თავისუფლებას ებრძოდა და ებრძვის ერთი და იგივე ძალა, რომელიც აუცილებლად უნდა დამარცხდეს. მადლობა. ივი, ხათები უნდა შეხედა გადაგვიღო შენი ფოტოაპარატი.